აქამდე გაუსაჯაროვებელი ვიდეო კადრებით. კაპიტოლიუმის პოლიციის ოფიცრისა და კინოდოკუმენტალისტის ჩვენებებით. სისხლით დაფარული მეგობრების სახეები ვნახე. ადამიანების სისხლში ვცურავდი. ექვსი დემოკრატი და ორი რესპუბლიკელი კონგრესმენი დაკომპლექტებულმა საგამოძიებო კომიტეტმა 6 იანვარს კაპიტოლიუმზე თავდასხმის შესახებ ერთწლიანი გამოძიების დეტალები გაასაჯაროვა. კონგრესში საქმეზე უკვე ორი მოსმენა გაიმართა. ეს იყო კონსტიტუციაზე შიდა მტრების თავდასხმა. ისინი შეიჭრნენ და დაიკავეს კაპიტოლიუმის, სადაც ხალხის ნების წინააღმდეგ წასვლა და ძალაუფლების გადაცემის პროცესის შეჩერება ფათეს შეერთებული შტატების პრეზიდენტის წახალისებით გააკეთეს. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა სცადა შეეჩერებინა ძალაუფლების გადაცემა, ტრადიცია რომელიც 220 წლის განმავლობაში არსებობს. თეთრი სახლის დატოვებამდე ერთი კვირით ადრე შეერთებული შტატების 45 პრეზიდენტს წარმომადგენელთა პალატამ ამბოხის წაქეზებისთვის იმპიჩმენტი გამოუცხადა. კონგრესის საგამოძიებო კომიტეტის ხელმძღვანელები აცხადებენ, რომ ასობით ინტერვიუსა და ათასობით დოკუმენტის შესწავლის შემდეგ გამოძიება შესაძლოა იქამდე მივიდეს, რომ დაასკვნას პრეზიდენტობის შესანარჩუნებლად დონალდ ტრამპმა ძალადობრივი გადატრიალება დაგეგმა და აღასრულა. პრეზიდენტმა ტრამპმა შეკრიბა ბრბოდა თავდასხმის მზადებისას ცეცხლზე ნავთი დაასხა. თქვენ ასევე შეიტყობთ ამბოხებულთა შეთქმულების შესახებ. ეს არის დანაშაული, რომელიც განსაზღვრულია ჩვენს კანონებში, როგორც შეთქმულება შეერთებული შტატების მთავრობის ძალის გამოყენებით დამხობის ან განადგურების მიზნით. მოსმენების სერიის დასაწყისში ფოკუსი ეგრეთ წოდებულ ამაღბიჭებსა და ფიცის მცველებზე გაკეთდა, იმ პირების ექსტრემისტულ დაჯგუფებებზე, რომლებსაც 6 იანვარს კაპიტოლიუმზე თავდასხმასთან დაკავშირებით ბრალი ამბოხებულ შეთქმულებაში ედებათ. ამ ჯგუფების მოქმედების შესახებ კომიტეტმა კინოდოკუმენტალისტი გამოკითხა. მე დავაფიქსირე, როგორ გადაიქცა ხალხის ჯგუფი დემონსტრანტებიდან მიამბოხეებად. განცუფრებული ვიყავი ჯგუფის სიდიდით, სიბრაზითა და უხამსობით. კონგრესის რამდენიმე რესპუბლიკელის გარდა, ყველა რესპუბლიკელი აცხადებს, რომ გამოძიების შედეგები არალეგიტიმურია. ამერიკის ისტორიაში ეს ყველაზე მეტად პოლიტიკური და ყველაზე ნაკლებად ლეგიტიმური კომიტეტია. კომიტეტი კონგრესის გამოძიებას რესპუბლიკელებზე თავდასხმისთვის იყენებს. თუმცა საგამოძიებო კომიტეტის წევრები აცხადებენ, რომ მომავალში დაგეგმილ საჯარო მოსმენებზე დაამტკიცებენ, რომ არჩევნების შედეგების გასაუქმებლად დონალდ ტრამპს კოორდინირებული მრავალსაფეხურიანი ძალისხმევა ჰქონდა. მოახლოვებული შუალედური არჩევნები, რომელიც გადაწყვეტს, რომელი პარტია გააკონტროლებს კონგრესს, გამოძიებას განსაკუთრებულ მნიშვნელობას წენს. ეს იყო კონსტიტუციის აშკარა უხეში დარღვევა. მე ვფიქრობ, რომ ამ ბიჭებმა და ქალებმა კანონი დაარღვიეს. არჩევნების შედეგების მობრუნებას ცდილობდნენ. 6 იანვრის საქმის შემსწავლელ საგამოძიებო კომიტეტს არავითარი სამართლებრივი უფლებამოსილება არ გააჩნია, თუმცა შეუძლია იუსტიციის დეპარტამენტს სამართლებრივი დევნის რეკომენდაციით მიმართოს. 6 იანვრის საქმეზე ამ დროისთვის 725 ადამიანია დაკავებული.